ეთერშია ახალი სამზე სოფო ჩაკვეტაძესთან ერთად. გამარჯობა. ხმაური იყო დღეს თბილისის საკრებულოში, სადაც ტენჭი უყარეს მერიის სარეზერვო ფონდში თანხების ჩარიცხვის საკითხს, რომელსაც 13 მაისის ღამის წყალდიდობის შედეგად დაზარალებულები მიიღებენ. პროექტის მიხედვით პროგრამიდან ძველი თბილისის ახალი სიცოცხლე ეკონომიის შედეგად გამოთავისუფლებული 3 მილიონი ლარი მერიის სარეზერვო ფონდში ჩაირიცხება. საკრებულოში განმარტავენ, რომ სტიქიის შედეგად 400 ოჯახი დაზარალდა, რომელთა ზარალი არ აუნაზღაურდებათ. ამ ფაქტს რესპუბლიკელი თინა ხიდაშელის პროტესტი მოჰყვა. ის პირველ რიგში მერიისგან დეტალურ ანგარიშს მოითხოვს, რა მოხდა თბილისში 13 მაისის ღამეს. ასევე სურს დაზუსტდეს სტიქიისგან მიყენებული ზარალის რაოდენობა. საკრებულოს ხდომას ესწრებოდა ჩემი კოლეგა თამთა ჯანაძე. დეტალებით ის ახლა პირდაპირ ეთერში ისაუბრებს. თანთა, გამარჯობა. გამარჯობა სოფო. საკრებულოს გადაწყვეტილება ძველი პროგრამიდან ძველი თბილისის ახალი სიცოცხლე გამოყოფილი 3 მილიონი ლარის მერიის სარეზერვო ფონდში ჩარიცხვის შესახებ უკვე ძალაშია და ზუსტად მოხმარდება ეს მთლიანი თანხა 400 ოჯახს. რაც შეეხება რესპუბლიკელ თინა ხიდაშელს, ის ითხოვდა კონკრეტულ გაწერილ ანგარიშს, კონკრეტულ დეკლარაციას, კონკრეტულ უკაცრავად დოკუმენტაციას საფინანსო საბიუჯეტო კომისიის თავმჯდომარისგან, რომლის მიხედვითაც დადგინდებოდა 3 მილიონი ლარზე მეტი ჭირდებოდა დაზარალებულ მოსახლეობას თუ 3 მილიონ ლარზე ნაკლები. იქნებ 12 მილიონი ზარალი მიადგა, ანუ ორის. როდესაც ესე მოჭრილად შემოდის 3 მილიონიანი თანხა, უბრალოდ არასერიოზულია და საკრებულოს წევრი თუ ხარ, საკუთარ თავს მაინც უნდა შეპატივი, რომ ქალაქის მერიამ პატივი დაგდოს და გაგებინოს, რა შეაპირებს ფულის დახატვას. თინა ხიდაშელი ასევე დაინტერესდა კონკრეტულად, რომელი კომპანია გავიდა ტენდერში, რომელმა კომპანიამ გაიმარჯვა და კონკრეტულად რა წყლის სარეაბილიტაციო სამუშაოებს და კოლექტორების შეკეთებას, რა თანხა დაიხარჯა და რას მოხმარდა ეს თანხა. თუმცა თინა ხიდაშელის ამ განცხადებამ ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლების გაღიზიანება გამოიწვია. აქ არ არის დღეს კითხების დასმის დრო, აქ არის უბრალოდ ხმელება დროული, რომ მივიღოთ დროზე ეს გადაწყვეტილება. სწორედ ამიტომ ჩატარდა საკრებულოს ხდომა, რომ თითოეული ეს ოჯახი, რომელიც ჩვენგან დახმარებას ელოდება, დროულად მივიდეს დანიშნულების ადგილს. ეს არის ჩვენი მთავარი ამოცანა. გარდა ამისა, ქრისტიან დემოკრატები გამოვიდნენ ორი ინიციატივით. პირველი, ეს არის მოსახლეობისთვის ფულადი კომპენსაციების გადახდა, და მეორე, ქრისტიან დემოკრატები მოითხოვენ, რომ ხელისუფლებამ თვითონ შეაკეთოს ავარიული სახლები და თანამონაწილეობა მოქალაქეებისა ამ ავარიული სახლების შეკეთებასთან დაკავშირებით მთლიანად გაუქმდეს. მადლობა, ეს იყო თამთა ჯანაძე. დავით გარეჯის სამონასტრო კომპლექსის ირგვლივ შექმნილმა ვითარებამ საზოგადოების ვნებათა ღელვა გამოიწვია. სოციალურ ქსელებში შეიქმნა სპეციალური ჯგუფი, სადაც არცია მსვლელობის დრო დაანონსა. ჯგუფში, რომელიც სულ რამდენიმე დღის წინ დაიხსნა, უკვე 67,000-მდე ადამიანი რაწევრიან და ორგანიზატორები საპროტესტო მსვლელობას დეგმავენ. დღესვე სოციალურ ქსელებში 1957 წლის რუკა გამოქვეყნდა, რომელსაც უდაბნო საქართველოს მხარეს ამორჩეული. თადარიგის პოლკოვნიკი, ისტორიის მეცნიერებათა დოქტორი გელა ხუციშვილი მიიჩნევს, რომ გარეჯთან დაკავშირებით კვლავ ბევრი კითხვაა დარჩენილი. ამასთან აღნიშნავს, რომ ეს ტერიტორია არავის რაუსხვისებია. ორჯონიკიძეს ეს ტერიტორია არ გაუჩუქებია. ეს მოხდა არასწორი სამართლებრივი დოკუმენტების არასწორად სამართლებრივად გაფორმებით, რომელიც ყოველთვის გიტოებდა ჩვენ დავისა და კამათის საგანს. ისინი მოიაზრებდნენ ამას ერთიან ფედერაციაში. დღეს მდგომარეობით სიტუაცია საკამათოა და სამჟელოა. ამიტომ სადელიმიტაციო კომისიებს სერიოზული კომპეტენტური პირები უნდა უდგნენ სათავეში და მუშაობდნენ. საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე ნინო კალანდაძე ფეისბუქის საკუთარ გვერდზე განცხადებას აცხადებს, სადაც ის დავით გარეჯის სამონასტრო კომპლექსთან დაკავშირებით მის მიერ გაკეთებულ კომენტარს ეხმაურება. განცხადებაში ნათქვამია, რომ მის მიერ გაკეთებული კომენტარის განზრახთ უნებლიეთ მცდარად ციტირება მოხდა. საქართველოსა და აზერბაიჯანს შორის სახელმწიფო საზღვრის დელიმიტაციის პროცესი დღემდე მიმდინარეობს. შეუთანხმებელ მონაკვეთთა შორის არის დავით გარეჯის სამონასტრო კომპლექსის ტერიტორიის დაახლოებით 2%, მათ შორის უდაბნოს მონასტრის სენაკები და მასთან მისასვლელი ბილიკები. გარეჯის სამონასტრო კომპლექსის მთლიანად საქართველოს კულტურული მემკვიდრეობისადმი კუთვნილების საკითხი საქართველო-აზერბაიჯანის ურთიერთობებში არასდროს დამდგარა და არც დღესდღეს კითხვის ქვეშ. ის ერთმნიშვნელოვნად ქართული კულტურის ძეგლია, განმარტავს ალანდაძე. ნინო კალანდაძის მიერ ორშაბათს გაკეთებულ განცხადებას იმის თაობაზე, რომ დავით გარეჯის ტერიტორია აზერბაიჯანის კუთვნილება, საგარეო ურთიერთობათა ექსპერტი ზურაბ აბაშიძე აფასებს. დავით გარეჯის საკითხთან დაკავშირებით აბაშიძე საგარეო უწყებისგან მეტ საჯაროობას ითხოვს და ამბობს, რომ კალანდაძის გამოსვლამ ბევრი კითხვა გააჩინა. ექსპერტი რეკომენდაციით მიმართავს საგარეო საქმეთა სამინისტროს დავით გარეჯის მონასტრის საკითხზე მოლაპარაკებებში სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლები ჩართონ. მარტო რაღაც განცხადებებით კინო შემოიფარგლებია. არამედ გამოვიდნენ ტელევიზიით, რაღაც დებატებში მიიღონ მონაწილეობა და
ექსპერტები, საზოგადოების წარმომადგენელთა კითხვებზე, კონკრეტულ პროფესიონალთა კითხვებზე პასუხები გაეცეს. დავით რარეჯის სამონასტრო კომპლექსში ვითარების შესასწავლად ქართული საბრძოლო ხელოვნების კავშირ შავფაროსნების წარმომადგენლები და სხვადასხვა უმაღლესი სასწავლებლის სტუდენტები მიემგზავრებიან. ისინი მონასტერში მოღვაწე ბერებისგან შეიტყობენ რეალურად რა პრობლემები არსებობს დავით რარეჯის სამონასტრო კომპლექსში. მათი განცხადებით მსოფლიოში არ არსებობს პრეცედენტი, როდესაც რელიგიურ და კულტურულ ძეგლების ტერიტორიაზე იდგნენ საჯარისო ნაწილები ან მებაჟეები და არ უშვებდნენ მომლოცველებსა და დაინტერესებულ პირებს. ჩვენი მიზანი არის რომ ჩავიდეთ, გავერკვიოთ ჩვენ თვითონაც ძალიან კარგად და დაგავესაუბროთ იქ ბერებს და უფრო ღრმად გავერკვეთ პრობლემაში და შემდეგ უკვე რა თქმა უნდა აქ ორი აზრი არ არსებობს რომ დავით გარეჯიში საქართველოს და ნებისმიერ ადამიანს შესვლა და ლოცვის პრობლემა არ უნდა ქონდეს. იარაღიანი ხალხი არ უნდა იდგეს იქ და შემდეგ უკვე გავარკვიოთ ეს საზღვარი სად გადის და როგორ გადის და მონასტერის ტერიტორიაზე რა საზღვარი უნდა გადიოდეს. პარტია განახლებული საქართველო აზერბაიჯანის პრეზიდენტ ილჰამ ალიევს მიმართავს ურზავნის და დავით რარეჯის ტერიტორიასთან დაკავშირებით შექმნილი ვითარების გამოსასწორებლად კეთილგონიერების გამოჩენას ურჩევს. პარტიის ახალგაზრდული ორგანიზაციის ხელმძღვანელი გარეჯთან დაკავშირებით შექმნილ პრობლემაზე პასუხისმგებლობას ხელისუფლებას აკისრებს. პარტიის წევრები მიიჩნევენ, რომ სამონასტრო კომპლექსის ტერიტორია ქართულია და დავით რარეჯის ტერიტორიის დასაცავად დაგეგმილ 20 მაისის აქციას თანადგომას უცხადებენ. ჩვენ იმედი გვაქვს რომ აზერბაიჯანის ხელისუფლება გაითვალისწინებს აღნიშნულ საკითხებს და კიდევ ერთხელ გამოიჩენს მათთვის ჩვეულ კეთილგონიერებას და დროულად აღმოხდის იმ გაუგებრობას, რომელიც დაკავშირებულია გარეჯის სამონასტრო კომპლექსის ტერიტორიაზე აზერბაიჯანელი მესაზღვრეების განლაგებასთან დაკავშირებით. სახალხო დამცველი ისანი სამგორის რაიონის რამგებლის მოადგილესა და თავისუფალი დემოკრატების რწანისის რაიონული ორგანიზაციის ხელმძღვანელს შორის 14 მაისს მომხდარ ინციდენტს გამოეხმაურა. თითოეულ საჯარო მოსამსახურეს მუდმივად უნდა ახსოვდეს, რომ რედითი მოქალაქეებისგან განსხვავებით მას საჯარო კრიტიკის გამო თმენის ვალდებულება გააჩნია. მოუწოდებს შესაბამის ორგანოებს სათანადო რეაგირება მოყვეს რამგებლის მოადგილის მიერ ჩადენილ სამართალდარღვევას, ხოლო მეორე მხრივ მიმართავ ყველა საჯარო მოხელეს დაიცვან პროფესიული სტანდარტი და იმოქმედონ მათი სტატუსის შესაფერისად. სახალხო დამცველის განცხადებაში. რწანისში წყალდიდობის შედეგად დაზარალებულ უბანში 14 მაისს თავისუფალი დემოკრატების რწანისის რაიონის ხელმძღვანელსა და სამგორის გამგებლის მოადგილეს შორის ფიზიკური დაპირისპირება მოხდა. საქართველოს კონტროლის პალატა შპს მენეჯმენტ სერვისის დაჯარიმებასთან დაკავშირებით განმარტებებს აკეთებს. შპს მენეჯმენტ სერვისმა 2012 წლის თებერვლიდან საჯარო საქმიანობასთან დაკავშირებული ბიზნესი წამოიწყო, რომლის მიხედვითაც იგი ახორციელებდა საოფისე ფართების დაქირავებას, მათ გარემონტებას, ავეჯით და ტექნიკით უზრუნველყოფას და პოლიტიკურ პარტიებზე ქვეთირავნობით გადაცემას. ხელშეკრულებებში დაწერილია ქირავნობის არარეალური ვადები, რაც მიზნად ემსახურება დადებული გარიგებების ნამდვილი შინაარსის შენიღვა. სამეწარმეო სუბიექტი უსასყიდლო მომსახურებას უწევდა პოლიტიკურ სუბიექტს, რაც ბუნებრივია იურიდიული პირის მიერ განხორციელებულ უკანონო შემოწირულობას წარმოადგენს. საქართველოს კანონმდებლობით არ ისხუდება სამეწარმეო საქმიანობა და ნებისმიერ კომპანიას შეუძლია გაუწიოს მომსახურება პოლიტიკურ სუბიექტებს მათი სამეწარმეო მიზნებიდან გამომდინარე. თუმცა ეს რა არ უნდა ხორციელდებოდეს მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანებების შესახებ საქართველოს ორგანული კანონით დადგენილი მოთხოვნების გვერდის ავლის მიზნით აღნიშნულია განცხადებაში. ნოცობიძეზე დატბორილი კორპუსის მოსახლეობა მერიის მიმართ პროტესტს გამოთქვამს. აფხაზეთიდან დევნილები ხელისუფლებას უყურადღებობაში ადანაშაულებენ. დაზარალებულები კორპუსის რეაბილიტაციას ან სხვა შენობაში გადაყვანას მოითხოვენ. ერთ-ერთმა დევნილმა ადრილზე შიმშილობაც დაიწყო. დატბორვის გამო ნოცობიძის დასახლებაში მდებარე ლტოლვილების კორპუსთან მისასვლელად მოსახლეობა ნავით რა დაადგილდება. დევნილები ანტისანიტარიასა და მალარიის საფრთხეზე საუბრობენ. ადრილზე მუშაობს საგანგებო სიტუაციების სამსახური, მაგრამ შედეგი უმნიშვნელოა. გეშინია რომ რამე ცუდი არ მოხდეს. აფხაზეთის ომს გადაურჩი და ახლა აქ რო წყლის ქვეშ და ასეთ სიტუაციაში რო დავიყობოთ, ნამდვილად ჩვენი მთავრობის სირცხვილი იქნება. ძალიან გთხოვთ მოგხედოთ. არხის გათხრის შედეგად, ქვევით რო გაითხარა არხი, შედარებით ოდნავ, მაგრამ დაიწია წყლის დონე, იმიტომ რომ ძალიან დიდი ფართობია, რამდენიმე კილომეტრია, დაახლოებით 2 მეტრამდე წყლის სიმაღლე ასული და ნელ-ნელა წრიტავს. ნოცობიძის მეოთხე პლატოზე მდებარე დევნილთა დატბორილი კორპუსი დღეს თავისუფალი დემოკრატების ერთ-ერთმა წევრმა ზურა აბაშიძე მოინახულა. მისი განცხადებით კორპუსი მსგავსი პრობლემები უკვე დიდი ხანია აქვს, თუმცა ყურადღება არავის მიურცევია. კორპუსი მთლიანად დატბორილია, ამიტომ მობინადრების სახლში ნავები ჩადიან. ირგვლივ სრული ანტისანიტარია, დევნილთა ეზოები და ნათესები კი განადგურებულია, განაცხადა აბაშიძე. ეს პრობლემა უკვე პირველი წელია არ არის.
ყოველი დიდი წვიმის შემდეგ ხდება ასეთი ვითარება. ეხლა რაც არის, ესეთი არ ყოფილა, იმიტომ რომ ჩვენ რამდენიმე წელი ამ საკითხს ვაყენებთ მერის წინაშე, რომ იქნება მიხედო საქაურობას, მაგრამ სამწუხაროდ ხედავთ, რომ არაფერი არ გაკეთებულა. ეხლა რაც წვიმის შედეგად აიტვირა ეს ტერიტორია მის მიერ აქვართ, გრაფიკი არის 24 საათიანი, ყოველთვის აქვართ. შეცვლის დროსაც ერთი კაცი, ორი კაცი ყოველთვის ჩება, რომ ეს მოსახლეობის გადაადგილება იყოს ურჩუნო ყოფილი. ამ წუთებში ქართული ოცნების ლიდერი ბიძინა ივანიშვილი ქართულ სპორტსმენებს ხვდება. შეხვედრა ქართული ოცნების ოფისში მიმდინარეობს. ივანიშვილთან ერთად სპორტსმენებთან შეხვედრას მრეწველობის ლიდერი გოგი თოფაძეც ესწრება. ამ შეხვედრის ამსახველ ვიდეო მასალას ჩვენ მომდევნო გამოშვებაში შემორთავაზებთ. საქართველოში კი ადამიანებს უკვე ბიძინა ივანიშვილზე წარმოთქმული სადღრძელოების გამოაპატიმრებენ საჩხერეში. მცხოვრები რამაზ რულიაშვილის თქმით, ივანიშვილის სადღრძელოს გამო ის სამართალდამცველებმა დააპატიმრეს და 15 დღით ჭიათურის იზოლატორში ჩასვეს. შემთხვევა 17 აპრილს საჩხერეში ერთ-ერთ კაფეში მოხდა. ივანიშვილის მხარდამჭერები ქართული ოცნების ოფისის გახსნას აღნიშნავდნენ. პოლიციელებმა სუფრასთან მცხდომი რამდენიმე ადამიანი, მათ შორის რამაზ რულიაშვილი, გაიყვანეს. მოგვიანებით რულიაშვილს პატიმრობა მიესაჯა. იყო ბატონი ბიძინა სადღიძელო და იქ იყო ასეთი შეძახილები, რომ გაუმარჯოს ქართულ ოცნებას და გაუმარჯოს ყველა მთელი ზალა აქვა და იქ ვდანა თურმე წარმომადგენლები, მთავრობის წარმომადგენლები და ვიღაცას დაურეკია, რომ აქო ვაწუხებენ. სადღიძელოს გულისთვის მომისაზრეს 15 დღიანი, აბა სხვა არაფერი არ დამიშავებია იქ, არც მიჩხუბნია, არც შეურაცხყოფა არავისთვის მიიყენებია. ვანის რაიონის 12 სოფელს მიწები გაუყიდეს. 29 ჰექტარი საძოვარი მიწა და ტყე 3000 ოჯახს 15-წლიანი იჯარით ჰქონდა აღებული და გადასახადზაც იხდიდნენ. დღეს ეს მიწა ერთ-ერთი სოფლის გამგებლის შულზეა გაფორმებული, თუმცა საიჯარო ხელშეკრულების მიხედვით მიწა მოსახლეობის მფლობელობაშია 2019 წლამდე. 2007 წელს სოფლის მოსახლეობას გამგეობა მიჯარის გაუქმების შესახებ შეატყობინა, მიზეზები გლეხებისთვის არავის განუმარტავს და არც მათი პრობლემები დაინტერესებულა ვინმე. როგორც აცხადებენ, არც რაიონის მაჟორიტარ დეპუტატს იცნობენ. საქმე უკვე ერთი წელია სასამართლოში, ამჯერად მოსახლეობა საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილებას სააპელაციო სასამართლოში ასაჩივრებს. მიწები წაგვართვენ ხელდახელ. რომ არტუმ რას მარტუმ. იგია ჩვენი რაღაცა საგვები, საბალახო საქონლები. გთხოვთ, გეხვეწები. რო ერთი მოგვაქცი ყურადება ხო და ის საბალახო დაგვიბრუნოს. ვერ ვიცნობს ვერც დეპუტატს, ვერც ლეჟავას ვიცნობს და ვერც პრობლემებზე მივალთ რაიმეზე, არაფერზე ყურადღებას არ გვაქცევს. ისეთებს აქვს სოციალური დახმარება, რომ მანქანები უდგათ ეზოში და ჩვენ ყურადღება მოგვაქცია. ლეჟავამ ეკონომიკის სამინისტრო ახსენა, ვერა ქობალია გამოვიდა და თქვა, რომ არ გაგვიყიდია ჩვენ მაგიოდა. აბა ვინ გაყიდა? გეკითხებით, მაშინ გამგეობა ამ საქმეში გარეული. ყველა მიცის, რომ რაიონის ხელმძღვანელობა არის ლეჟავას მიერ მართული თავიდან ბოლომდე, ის განაგეს ფაქტიურად ამ რაიონს და მის გარეშე აქ არანაირი გადაწყვეტილების მიღება არ ხდება. აქედან გამომდინარე, ყველა ის ქმედება, რომელიც დაკავშირებული არის აქ ყიდვა გაყიდვასთან, პრივატიზაციასთან, უშუალოდ დაკავშირებული არის მათთან. აღნიშნული მიწა აბსოლუტურად ფარულად გაიყიდა, ამ ხალხს არანაირი ინფორმაცია არ ჰქონდა ამის შესახებ. ტელეკომპანია 25 არხის ჟურნალისტი ჯაბა ანანიძე არხის მფლობელებისგან ზეწოლაზე საუბრობს. არხის ერთ-ერთი მფლობელი მერაბ მერტველაძე ჟურნალისტის სამსახურიდან გათავისუფლება სოციალურ ქსელ Facebook-ში გამოქვეყნებული სტატუსის გამო ითხოვდა. სტატუსი ანანიძის მიერ მომზადებულ ფილმს ეხება მთავრობისგან გასხვისებული ქონება. სხვა საკითხებთან ერთად ფილმში საუბარია ტელეარხ 25-ის მფლობელების ახლობლებზე, 2 მილიონი ლარის უძრავი ქონების შეღავათიან ფასად გადაცემის ფაქტებზე. როცა მივიღე გადაწყვეტილება, რომ ამ თემაზეც გამეკეთებინა აქცენტი ამ ფილმში, მე ვესაუბრე ტელევიზიის ხელმძღვანელობას და ვუთხარ, რომ მე ამასაც ვაკეთებდი, იმიტომ რომ თუ კი ვთქვათ ამას ვერ გავაკეთებ, ეს იქნებოდა არაპროფესიონალიზმი, არამარტო ჩემი მხრიდან, არამედ არხის მხრიდანაც. მე მათგან მივიღე თანხმობა. თბილისის საქალაქო სასამართლოს 8 მაისის დადგენილების საფუძველზე შეპესე გლობალ კონტაქტ კონსალტინტ სელიმედისა და რუსთავ ეორის არხების ნებისმიერი ფორმით ტრანსლირება ერძალება. აღსრულების ეროვნული ბიუროს შეტყობინება გლობალ ტივის ხელმძღვანელობამ უკვე მიიღო, რომლის თანახმად სატელიტური მაუწყებლობის კომპანიამ ორი ქართული არხის ჩვენება დაუყოვნებლივ უნდა შეწყვიტოს. სასამართლო გადაწყვეტილების შეუსრულებლობის შემთხვევაში გლობალ კონტაქტ კონსალტინტ სისხლის სამართლის პასუხისმგებლობა დაეჭისრება. ამდრომდე გლობალ ტივი იმედისა და რუსთავ ეორის მაუწყებლობას მომხმარებლებს პარალელურად ორი სატელიტური მიმღებების საშუალებით თავაზობდა. საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილებას კომპანია სააპელაციო სასამართლოში გაასაჩივრებს.
ჩვენ ვერანაირად ვერ შევზღუდავთ, მათ ვერ შევზღუდავთ მოქალაქეს იმ სურვილს, რომ მიიღოს დამატებითი ინფორმაცია და მათი კონსტიტუციური უფლებაა ინფორმაციის მიღება და ჩვენ არ აქვს არავითარ უფლება რომ თქვათ ეს შეზღუდვები დავაწესოთ. ეს იმას ნიშნავს, რომ თქვათ რუსთავი ორ და იმედი ფაქტიურად მოითხოვენ საქართველოში აიგზავნოს დამატებითი დამონტაჟება, რათა არ მიიღოს მათი არ იქნას მიღებული მათი არხები. მათ თუ ამის სურვილი აქვთ, ამის ცივილიზებული მეთოდი არსებობს, თუ მე არ მინდა რომ ჩემი ნებართვის გარეშე მოქალაქე მოყუროს ჩემარხს, ხდება არხის კოდირება, მისი დახურვა. ლეიბორისტული პარტიის პოლიტიკურმა მდივანმა გიორგი რუგავამ ჟურნალისტებთან შეხვედრისას ბიძინა ივანიშვილი ლეიბორისტული პარტიის წევრების მოსყიდვის მცდელობაში დაადანაშაულა. მისი თქმით, ივანიშვილი მათ გადაბირებას მათივე ახლობლების მეშვეობით ცდილობს. რუგავას განცხადებით, ქართული ოცნება შეშფოთებულია ლეიბორისტების სიძლიერით და ივანიშვილის ეს ფანდიც ამ პარტიის საბოლოოდ დაშლას ემსახურება. სულწაწყმედილი პოლიტიკოსებისა და პარტიების ყიდვა გაყიდვით დაკავებული კრიმინალური ოლიგარქი ივანიშვილი დღემდე ცდილობს ქორვაჭარივით ყველა და ყველაფერი იყიდოს. გვინდა შევახსენოთ ოლიგარქ ივანიშვილს, რომ იდეა და ღირსება ფულზე არ იყიდება. შეუძლია მისი ფულები ისევ მოახმაროს ფულ მადიდებლებს. თავისუფალი ბიზნესისთვის ასეთი სახელწოდებისა ახლა დაფუძნებული კოალიცია, რომლის მიზანიც საქართველოში ბიზნესის განვითარების შემოფერხებელი ფაქტორების გამოკვლევა და შესწავლა. ორგანიზაცია ფონდ ღია საზოგადოება საქართველოს ინიციატივით შეიქმნა. კოალიცია აერთიანებს 4 არასამთავრობო ორგანიზაციას. ასოციაცია მწვანე ალტერნატივა, ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია, ეკონომიკური კვლევის ცენტრი და საერთაშორისო გამჭვირვალობა. ბიზნესის განვითარების შესახებ მონიტორინგის შედეგებს ორგანიზაცია ეტაპობრივად გამოაქვეყნებს. პროექტის დაწყება განაპირობა იმ ფაქტმა, რომ დღეს საქართველოში მართლაც ადვილია ბიზნესის რეგისტრაცია, ბიზნესის წარმოება, თუმცა ბიზნესის კეთების დროს ხშირად მთელი რიგი პრობლემები იჩენს ხოლმე თავს. სწორედ ბიზნეს გარემოს თავისუფლება არის ჩვენი მთავარი მიზანი და ამისათვის ჩვენი პარტნიორი ორგანიზაციები მთელ რიგ ღონისძიებებს გაატარებენ. ჩვენ ახორციელებთ კოალიციურ პროექტსაც, იმას ნიშნავს, რომ 4 ორგანიზაცია, რომელიც ხართ ჩართული სხვადასხვა თემატიკაზე, გავაკეთეთ აქცენტს საქართველოს ახალგაზრდა ასოციაცია შეისწავლის 4 ძირითად მიმართულებას. სახალხო კრება მის მფლობელობაში არსებული ქონების დაბრუნებას ითხოვს. ერთი წლის წინ მაისში ავჭალის პოლიციის წინ მდებარე ავტოსადრომიდან სახალხო კრების ტრაილერი დაიდაცეს. 26 მაისის არცის დაშლის შემდეგ კი სახალხო კრების კუთვნილი სატვირთო ფურგონიც დაიდარგა. ავტომობილების დაწესებასთან დაკავშირებით სისხლის სამართლის საქმეა აღძრული. სახალხო კრებამ რამდენჯერმე განცხადებითაც კი მიმართა შინაგან საქმეთა მინისტრს, თუმცა პასუხი ამ დრომდე არ მიუღიათ. მაშინ, როდესაც ბოლო რამდენიმე წელია ქვეყანაში პრაქტიკულად არ ყოფილა ავტომანქანის დატაცების არც ერთი შემთხვევა და შინაგან საქმეთა მინისტრი თავს იწორებს ძალოვანი სტრუქტურების გამართული მუშაობითა და მიღწევებით, ჩნდება ლოგიკური შეკითხვა: როგორ შეიძლება გამქრალიყო პირველ შემთხვევაში აჭარის პოლიციის შენობის წინ მდგომი და მეორე შემთხვევაში ძალოვანებით სავსე რუსთაველის გამზირიდან 5-მეტრიანი ტრაილერები? ეთერში ახალი სამზე და უცხოეთში მიმდინარე მოვლენები. რამდენისას დილის 5 საათზე მოსკოვში ოპოზიციის არცია დაარბიეს. სამართალდამცველებმა ქალაქის ცენტრში მდებარე ბანაკი დაშალეს. დაკავებულია 20 დემონსტრანტი. სამართალდამცველების მტკიცებით არციის მონაწილეები არაფხიზელ მდგომარეობაში იყვნენ, თუმცა აბრალდებას ოპოზიცია უარყოფს. დაღესტანში მომხდარი მასშტაბური ტერაქტის ორგანიზატორი მოკლულია. რუსეთის ანტიტერორისტული კომიტეტის განცხადებით 28 წლის ხუსეინ მამაევი მახაჩკალაში ერთ-ერთ საცხოვრებელ სახლში იმალებოდა. სპეცოპერაციის დროს სამართალდამცველებმა შენობას ალყა შემოარტყეს და წინააღმდეგობის მიუხედავად მისი ლიკვიდაცია შეძლეს. ფრანსუა ოლანდი პრეზიდენტობის პირველივე დღეს ევროკავშირისა და მსოფლიო პრობლემების მოგვარებაში აქტიურად ჩაერთო. ინაუგურაციის დასრულებისთანავე საფრანგეთის ახალი პრეზიდენტი ბერლინში ანგელა მერკელთან შესახვედრად დაემგზავრა. რამდენიმე დღეში პრეზიდენტის დღის წესრიგში დიდი რვიანის ნატოსა და ევროკავშირის სამიტებია. გერმანიის კანცლერთან საფრანგეთის პრეზიდენტის შეხვედრა ნაყოფიერი გამოდგა. საფრანგეთი და გერმანია ევროკავშირში არსებული ეკონომიკური და პოლიტიკური პრობლემების გადაჭრას ერთად შეეცდებიან. ამის შესახებ საფრანგეთის ახალმა პრეზიდენტმა ფრანსუა ოლანდმა და გერმანიის კანცლერმა ანგელა მერკელმა პირველი ოფიციალური შეხვედრის შემდეგ განაცხადეს.
ჩვენ ვაცნობიერებთ იმ პასუხის მგებლობას, რაც საფრანგეთსა და გერმანიას ევროპის განვითარებისთვის აკისრია. აქედან გამომდინარე ინდივიდუალური პრობლემებიდან გამოსავალს ერთად მოვნახავთ. სურს ერთად ვიმუშაოთ ევროპის კეთილდღეობისთვის, მაგრამ ასევე სურს ამ საქმეში ევროპის სხვა ქვეყნებით ჩავთვლით. ოფიციალური ბერლინისა და პარიზის პოზიცია საბერძნეთის საკითხზეც ემთხვევა. ანგელა მერკელი და ფრანსუა ოლანდი საბერძნეთის ევროზონაში ყოფნას ემხრობიან. ჩვენი ზურგილია საბერძნეთი ევროზონაში დარჩეს და ისიც ვიცით, რომ საბერძნეთის მოსახლეობის დიდი ნაწილი ამაში გვეთანხმება. ევროპა მზადაა საბერძნეთს ეკონომიკური ზრდისა და აქტიობის მხარდასაჭერად დამატებითი ზომები შესთავაზოს. ანგელა მერკელი პირველი ევროპელი ლიდერია, ვისთანაც ფრანსუა ოლანდმა პრეზიდენტის რანგში პირველი ოფიციალური შეხვედრა გამართა. ბერლინში ოლანდი თავად გერმანიის კანცლერმა მიიწვია. გერმანიაში გამგზავრებამდე საფრანგეთის პრეზიდენტის თვითმფრინავი ძლიერ ჭექაქუხილში მოხვა. უამინდობის გამო ეკიპაჟი პარიზში დაბრუნდა და პრეზიდენტი ოლანდი გერმანიაში სხვა თვითმფრინავით გაფრინდა. ამ ინციდენტის გამო პუნქტუალურობით გამორჩეულ გერმანელებთან საფრანგეთის დელეგაცია დაგვიანებით ჩავიდა. საზარელი მკვლელობა შეერთებულ შტატებში ფლორიდაში 33 წლის ქალმა 4 შვილი ცეცხლსასროლი იარაღით მოკლა და შემდეგ სიცოცხლე თვითმკვლელობით დაასრულა. მკვლელობამდე ტონია ტომსმა მეგობარს ელექტრონული შეტყობინება გაუგზავნა და მოსალოდნელი დანაშაულის შესახებ აცნობა, თუმცა მეგობარმა ტექსტი გვიან წაიკითხა. ბავშვებმა მეზობლის კარზე დააკაკუნეს, მაგრამ დედამ დაუძახა და სახლში დააბრუნა. სროლის ხმაზე მეზობლებმა პოლიცია გამოიძახეს. ადგილზე მისულ სამართავდამცველებს სასიკვდილო დაჭრილი 4 ადამიანი დახვდათ. ჰარდაში ბოსნიელი სერბების ყოფილი სამხედრო მეთაურის რატკო მლადიჩის სასამართლო პროცესი დაიწყო. 70 წლის გენერალს 11 ბრალდება წაუღენეს. მლადიჩი გენოციდის მოწყობასა და 8000 მშვიდობიანი მუსლიმანის მკვლელობაში ეჭმიტანილი. 1995 წელს ბალკანური ომის დროს სრებრენიცაში ათასობით მშვიდობიანი მოსახლე მოკლეს, რაც მეორე მსოფლიო ომის შემდეგ ევროპაში მომხდარ ყველაზე დიდ დანაშაულად მიიჩნევა. გენერალი 16 წლიანი ძებნის შემდეგ 1 წლის წინ დააპატიმრეს. მლადიჩი ბალკანეთის ომების უკანასკნელი ეჭმიტანილია, რომელსაც ცობრიობის წინაშე ჩადენილი დანაშაული ედება ბრალად. მლადიჩისა და სხვა ბოსნიელი სერბების მიზანი ყველა არასერბის განადგურება იყო. ისინი მშვიდობიან ადამიანებს თავს დაესხნენ და ამოხოცეს ერთადერთი მიზეზით, რადგან ეთნიკური სერბები არ იყვნენ. მთელი მსოფლიო უყურებდა, თუ როგორ მოხდა გენოციდი ევროპის სოფლებში. საფრანგეთში კანის 65 საერთაშორისო კინოფესტივალი იხსნება ოქროს პალმის რტოს მოსაპოვებლად, წელს 22 კინორეჟისორი იბრძოლებს. ფესტივალს ვეს ანდერსონის სავსე მთვარის სამეფო გახსნის 9-წლიანი ჟიურის იტალიელი რეჟისორი ნანი მორეტი ხელმძღვანელებს. საუკეთესო ფილმის შერჩევაში რეჟისორებსა და მსახიობებთან ერთად ფრანგი დიზაინერი ჟან-პოლ როტიეც მიიღებს მონაწილეობას. წლევანდელ ფესტივალს დიდი კრიტიკა მოჰყვა იმის გამო, რომ კონკურსზე არც ერთი ქალი რეჟისორი არ არის წარდგენილი. ოქროს პალმის რტოს მფლობელის ვინაობა 27 მაისს დაერკვევა. კანის ფესტივალი მერლინ მონროს გარდაცვალებიდან 50 წლის თავს ეძღვნება. ეს იყო ბოლო ინფორმაცია. ახალი ამბებით ეთერში 6 საათზე დაბრუნდებით. დაგვალოდეთ.